ხوار ხატრობაში ფერწერაში ყველგან არის სტილი. საუბარშიც არის სტილი. ყველა ადამიანს თავისი სპეციფიური სტილი აქვს ლაპარაკის. ლოგიკური წყობის, საგნებზე, მოვლენებზე. საგნები ხო ყველასთვის ერთია, მაგრამ საგნების წაკითხვა სხვადასხვანაირია ყველა ადამიანში. ჩვენ წინ მოცემული საგნა, აი სამყაროს როგორ უყურებდა პლატონი, როგორ უყურებდა არისტოტელე, როგორ უყურებს კანტი. არადა ერთია წასაკითხი სამყარო. თან გადახედავს აბა სხვა როგორ კითხულობს სამყაროს და მე იმას ასწორებ, იმიტომ რომ შენ სამყაროს უყურებ და მე წიგნს. ესე იგი, არისტოტელეც უყურებდა ობიექტურ სამყაროს და პლატონს რო კითხულობდა, მისი აღქმული სამყარო არ მოწონს და კორექტივებში აქვს, აკრიტიკებს, არჩევს და თავისებურ ინტერპრეტაციას სამყაროზე გვიდებს. ნახეთ, სამყარო ერთია, აღქმა და ინტერპრეტაცია სხვადასხვანაირი. ასევე არის მაგალითად ის სამყარო, რომელიც იესო ქრისტე მოდის და ცათასასუფეველზე ქადაგებს, ის არავის არ აქვს ნახი, აბსოლუტურად. ამიტომ შემოდის ამას და პარადოქსებით და პარაბოლებით ხსნის და უნდა დაიჯეროს ადამიანი მარ წმენით, იმიტომ რომ ჩვენ ამ სამყაროს ვერ ვხედავთ. მე ვხედავ ხილულ სამყაროს და ამისი სწორი წაკითხვა ძალიან ბევრს არ აქვს. აქედან არის სიჭრელე შემეცნებაში, ჩხუბები, გაუთავებელი და უფრო მეცნიერები. თუნდაც მეცნიერებშიდაც არის წინააღმდეგობები, ერთმანეთის შეუთანხმებლობა. მაგრამ ძირითადად მაინც მეცნიერება მეცნიერება. ახლა 2+4 ყველგან ერთია. ინგლისელიც მაგას იტყვის და ქართველიც მაგას იტყვის. მიზიდულობის, სოფლე მიზიდულობის კანონი ყველა ფიზიკოსისთვის მისაღებია. ყველა ფიზიკოსისთვის, იმიტომ რომ ეგ ობიექტური ჭეშმარიტება და მეცნიერება დაამტკიცა. მაგრამ როცა ეხება სამყაროს წაკითხვას ჩვენი ლოგოსებით, აქ უკვე სუბიექტივი ერთვება და არ იღებს შემაგალთად პლოტინისას, არ იღებს არისტოტელესას, არ იღებს შოპენჰაუერისას და აი ამათები. აი აგერ ობიექტური სამყარო, ხელული სამყარო. და მე აქედან რო იქით გინდა გახვიდე, რომელიც არ ჩანს. და აქედან გასვლა არის უკვე აბსტრაქტული იდეებით, რას წაკითხებს ჰეგელი, რას წაკითხებს პლატონი. რა გააკეთა იესო ქრისტემ? ობიექტური სამყაროდან ობიექტური ღმერთი ჩამოდის ხილულ სამყაროში, ჩვენთვის ხილულ და ობიექტურ სამყაროში, ჩვენთვის და არ გინდა ეს ვიცამო. ამიტომ რო დაგვიხატა მაგან ეს და დადო ამ თამიციერი ლოგიკური ოპერაციებით, ამის ინტერპრეტაცია უკვე სხვანაირი. აი იგივე მოხდა მანდაც. ესე იგი სამყაროს, რომელსაც ხატავს მაცხოვარი თავის პარაბოლებით, აი ამაშიდაც კი გაუგებრობა, ესე იგი ქრისტეს იგავებს კიდე სხვანაირად გებულობს ხალხი და უამრავი ინტერპრეტაციები. ასე რომ ბიბლიას როცა ვკითხულობთ, რწმენა ავტორიტეტის უნდა ქონდეს ჩვენ. ჩვენი ინტერპრეტაციით კი არ უნდა წავიკითხოთ ბიბლია და მე ჩვენი ინტერპრეტირებული რწმენაში კი არ უნდა გავჯდეთ. იესოს მოწოდებული სიტყვა უნდა იყოს. მაგალითად, რატომ არ უჯერებთ იესოს? რატომ არ უჯერებთ აი ადგილს წმინდა წერილში მარკოსთან რო არის მოწოდებული სულიწმიდის მიერ, რომ ერთ-ერთ რაღაც ქადაგების დროს იესოს გარედან შემოდის კაცი და ეუბნება: გარეთ შენი დედა და და-ძმები არიანო. რამე თუ მათ ხმა მიწვდათ, რომ იესო გაგიჟდა ბელზებულით დევნის ყოველას და ირაზმა ოჯახის წევრები და უნდათ რომ შეშლილი კაცი გამოარიდონ იმას არ გალახოს ვიღაცამ. და როგორც კი შევიდა უთხრა რომ გარეთ დედა არის და და-ძმებიო. მან ნახერა ზარციძახის ვინ არის ჩემი და-ძმა? აი ვინც მამის ნებას შეასრულებსო. აი ამის ინტერპრეტაცია იცით როგორია? რომ მარიამს შვილები არ ყოლია და აბა ის მოხსენებული დები და ძმები რა არის? სიმბოლურია? რო არა ჩანს? აგერ ვინ არის ჩემი? აი ესენი არისო. ესე იგი ის თუ ბიოლოგიური არ არის და-ძმები. რატო ითხოვდა მაგას ესე? ბიოლოგიური და-ძმები არ ჩათვალა მან და-ძმება და ის არის და-ძმები, ვინც მამის ნებაში ზის. მაგრამ როგორც ბიოლოგიური და-ძმები, ის კი არ იჩხუბებოდა. ესე იგი ამ ტექსტში პირდაპირ არ მითითებული რომ იესოს ყავდა და-ძმები. 4 თუ 5 ძმა და დებიც ყავდა. ამას არიღებს არც მართლმადიდებლობა და არც კათოლიციზმი. რატო? ამ ტექსტის ინტერპრეტაცია სხვანაირი. რომ აქ ბიოლოგიურ და-ძმებზე კი არ არის ლაპარაკი. ლინგვისტები ძახიან, აქ ყველას ეწოდებოდა იმ იმაში და-ძმა. სად ლაპარაკობს იესო ამას? გარკვევით არის წინადადება, შენი დედა და და-ძმები მოვიდნენ. დედა? თუ სწორია და დედაა და არ არის სხვა, ეს მარიამია. და და-ძმა სულიწმი და სხვანაირად არ მოგვაწოდებს მაშინ. ეუნებით ოფიციალური წყაროები ხო ამას არიღებს და თვით მასთან მიბმული მრევლის აბა კითხება ღვთისმშობელს, ყავდა სხვა? ეგ რო თქვან არაწყობთ, იმიტომ რომ ღვთისმშობელი მართლმადიდებლობაში და კათოლიციზმის შუამავალია ქრისტესთან. ესე იგი ჯერ ღვთისმშობელს უნდა სთხოვო, რომ ქრისტესთან გვიშონდგოს და ის კიდე მამასთან. აქედან შემოსავლის წყარო არის. ხო მარტივი ჭეშმარიტებაა? აბა მითხარით, ეს მის ვინ? ეს ასეთი ადამიანის ცნობიერება. ჩემთვის კი ნახე, ეს წყარო არის პირველი. ინტერპრეტაცია მე არ მჭირდება ახლა. ჩემთვის სასარგებლო ინტერპრეტაცია. ესე იგი დადებული არის ტექსტი და აღქმელი არის სხვადასხვა. ამიტომ მე არ მჭირდება რწმენა. რწმენა ვისი ავტორიტეტის, იესო არ მოითხოვება. არ უწოდებს იმას და-ძმებს, ვინც და-ძმა არ არის.
მან ბიოლოგიური დაძმებზე მაღლა დააყენა სულიერი დაძმები, თქვა რომ ვინც მამის ნებას მიიღებს, ის არის ჩემი დაც, ძმაც და დედაცო, დააკვირდი დედაც. არადა ბიოლოგიური დედა არის, გარეთ განა და ელოდებიან. გაშემოაგზავნოს რომ წაიყვანონ, რამე თუ გაგიჟდაო და უნდა წაიყვანონ, გაგიჟებული დააბარ. აუცნაურია ხედა ოჯახი როგორ ადგას პირველ ეტაპზე, რომ თვითონაც თვლიან რომ ეს თავისი ოჯახის წევრი მარიამი რომ მარიამია და შეიძლება მარიამზე ილოცო. გიჟი ეგონა იესო ქრისტე და მიადგა წასაყვანად. ამიტომ ნახეთ რა კრახელობაშია კათოლიციზმი და განსაკუთრებით მართლმადიდებლობა. შესმენილია ლოცვები? არა, იმიტომ რომ მარიამია ცოდვადაცემული ადამიანი არის. და მაგის გამომსყიდველი სჭირდებოდა ისევე როგორც ჩვენ. დედა შვილი გიჟად რატო ჩათვალა? მერე სახარებაში მარიამი საერთოდ მოხსენებული არის. საერთოდ მარიამი ხატაკებს რამეს. ერთი ორი სიტყვა არის ლუკასთან. ამის მერე ნეტარად ჩამთავრდა მთელი კაცობრიობა. რა თქმა უნდა, ჩათვალა უფრო მეც გეტყვიკ. ზოგ-ზოგი ერთებმა საერთოდ ღმერთად ჩარიცხეს. და ღვთიშობელი და ღვთიშობლის წიხვედრი ქვეყანა საქართველოს და ხატები ღვთიშობლის და ვილოცოთ ღვთიშობელთან და ერი, ნახეთ როგორ დაამახინჯა სატანამ ეს ყველაფერი. ტექსტი, რა ვიცი, აქ შეიძლება ეჩ შეტანა. მარკოზისთან, ნახე, წაიგითხეთ ხო? აგერ გარეთ მოვიდნენ შენი დევი და ძმები. ოფიციალური მართლმადიდებლობას ეს არ ჯერა და იოსებმა ცოლი დაისვა და ეს რა გიღა ქრისტე დაიმო და აღარ მიეკარება, მაგრამ ცოლის ფუნქცია რა არის? სექსუალური კავშირი გონია თქვენ ერთ ცოდვათ თვლება? სექსუალური კავშირი არის აუცილებელი. აბა აპარატი მაგას უბრალოდ რა მიზნით აკეთებ ამას ხეულს ყირი და ნახეთ როგორ ის არის ამათ როგორ წარმოდგენა შიოლაშვილზე რატო ესეთ წარმოდგენა ღმერთია და ეს ხო შეტანილია მაგრამ რო ჩაულებრივი ადამიანი რატომ არ შეიძლება არგუმენტით შემიძლია ლოგიკურად გავყვები ჯელობაში და დავამტკიცო რომ უფრო შეუყარდებოდა იოსებს მარიამ უფრო მოუნდებოდა მასთან ურთიერთობა აგერ ფაქტია მრავალშვილიანი დედაც იყო და მერე ადრე გარდაიცვალა იოსები ამაზე სულიწმიდა დუმს და არც არის ამ თავარი მიზანი ვიდ მარიამ არაფერს არ წარმოადგენს. იუდა და იაკობი მაგის ხორციელი ძმა იყო, რომელიც უკვე გააქრისტიანდნენ და ნახე როგორი ისა და აი ის ადრე გიჟათვი და ნახე სულიერი ძმები. აი ხორციელი ძმები იქცენ სულიერ ძმებად. ესენი დედის მხრიდან იყვნენ ძმები და დები ყავდა იესოს. როგორ არ ყავდა? ხომ მარტივი წესმარტება რო არიღებს ოფიციალური მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი. ეს კრახელობად რომ მიაჩნიათ. არა ეს რატიღა იესო დაბა და წმინდანია, всё. მონაზვნად აღიკვეცა საწერია. მაშინ იესოს მერე წასულიყო მონასტერში. აი ეგეთი რამე არც იყო. ესე გააბზელა ცოლობა და წარმოიდგინე ცოლი ყავდა სახში და არ გეკარებოდი და არ იყავ რადგან ეგეთი ცოლი. ერეკით მრავალშვილიანობა იქ მისაღები ის იყო და ეს ქალისთვის ძალიან მაგარი საამაყო ის იყო. ერთი შვილი ძალიან დაცინოთ და გაახსოვთ ალბათ იაკობის ოჯახი. მაშინ აღმოსავლური იმაში მართლაც ესე იყო კურთხეული ქალი ნიშნავდა იმას რომ ბევრი შვილი ყავს საშო გაგეხსნა. ანა გაიხსენე მეფეთა ციგნებში არც ერთი შვილი რო არ ყავს და როგორ ლოცულობს და მერე სამუელი შეეძინება და მას მერე ხუთი შვილი გაუჩინა ღმერთმა. ის კეთდა დაუტოვა იმაში. ესე გახარებულია რა ბევრი შვილები. და შეჯიბრია დებს იაკობის მეუღლებს და აქედან გამომდინარე შეიძლება რომ იოსები არ გაკარებულა ცოლს ამიხსენე ცაწერი ეგათ. მან წერი ესეთი რამე, როცა სულიწმიდან დაორსილებული იყო, ვიდრე დაბადებამდე არ გაკარებია. ეგ სამედიცინო თვალსაზრისით სწორია. მეორე მესამე თვის თავზე ბეგზენა ქალს კაცი არ უნდა ეკარებოდეს. რაიმე პრობლემა არ იყოს, არ მოწდეს ნაყოფი და ნუ ხარ ხამი და შტევი. მან ნახე რა წერია იოსებს გააფთხილა რომ ეს ფეგმძიმე ქალია მაგრამ იცოდა სულიწმინდა და კაცი არ გაკარებია თორე უნდა ჩუმად განშორება თორე წესების თანახმად უკვე გაბახებული ქალი იყო ამიტომ ჩუმად იმიტომ უნდა რომ ეცოდებოდა არ ჩაეკოლოთ მაინც კაი ადამიანი გამოდის და ღმერთმა უთხრა რომ არა ნუ გეშინია მაგის მიღება სულიწმინდან არის მორწმუნე კაცი იყო იოსები და ესეც ელოდებოდა მესიას ამის შედეგად აღარ გაკარებია ვიდრე არ შვა იოსო ამის მერე უკვე დაიბადა შვილები და ვიჭები და თელი ეშხებით ცოლქმრები იყვნენ და გარდაიცვალა რა ადრეულ ასაკში უფროსი იყო ცოლზე აღმოსავლური იმაში ესემოდიოდა უფროს კაც ჩააბარებდნენ ცოლს და სწორედ სარე მე თუ მკითხავ და გარდაიცვალა მერე და ის გარკვეული 29 წელი როცა არ გამოდიოდა 28 წელი ესო გარეთ მათეს რო აქვს გამოტოებული სავსებით იმსაღებია თქვა რომ ის ოჯახს უვლი და პატარა დაძმებს ეს იყო უფროსი ეს იყო პირველი შვილი და მერე ჩამორჩებოდა ერთი წლით სულ მცირე ერთი წლით ყველა დანარჩენია. ქალს არ შეუძლია ხუთი შვილი გააჩინოს 10 წელიწადში. ნაყოფიერთან ხომერს ყველაფერი შეუძლია. და ამ წრილ შვილს იესო თვითონ უვლიდა, იმიტომ რომ მამის სპეციალობა ამას გამოადგა. დურგლობა იქნებოდა ქვისმთლელობა. და მერე რო გაიზარდნენ ძმები, მიატოვა სახლი და წამოვიდა. დაიწყო ქადაგება, იმიტომ რომ ამისთვის იყო მოვლენებული. ესე იგი 30 წლამდე იგი სახში იყო და ამაზე სულიწმიდა დუმს. არც არის საჭირო ამის გაკეთება. რას გააკეთებ და წარმოგვიდგენია ხო? წრილშილ ოჯახში უბროსი რა აღმოსავლური იმაში რას გაქარხანში ხوარი მუშავებდა. რაღაცა ის მამის სპეციალიკ დაყვებოდა ხო და კიდე წერია ხო დურგლად რატო არის ცნობილი? დურგალი მანამდე ცხის ხისი კი არა. ქვის მთლელიც იგივე დურგალია.
ასე რომ ეს სავსებით მისაღებია და როცა წამოიზარდნენ უკვე სამუშაოზე გადიოდათ 16 წელიწადს 12 წელიწადს მუშაობდნენ და თავისთავად შედავდნენ ძირითადად იყო მიწათმოქმედება ხელოსნობა მეტი არაფერი დურგლიშვილიო განახეთ რა სიცოცხლეა ეს დურგლიშვილიო და мама და უფროს ვაჟიშვილს ხელობას არ გადასცემდა და ოჯახი ფეხზე დააყენა მან დაეხმარა და მერე გამოვიდა საკატაგებლად სავსებით მისაღები მას ყავდა წროლიშვილი ახლა მარტო რო ყოფილიყო ისა უფრო ადრე გამოვიდო და სახლიდან სულიწმიდა რატო დამალავდა იმას რომ დაობლებული იესო დედასთან ერთად მარტო დარჩა რატო დაგმალავდა ამას ყველაფერი გითხრა და მარიამს არაფერი დაკვირთო არ აქვს ახარებაში აბსოლუტურად პირიქით უმწეულა და იოანეს აბარებს აჰა დედაკაცო შენი შვილი და ამას მიხედეო ესე ნახე როგორ ზრუნავს ის თავის დედაზეც ბიოლოგიურ დედაზე რომ ის მარტო დარჩა კაცი აღარ არის სახში და ძმებსაც კი არ უთითებს წარმოიდგინეთ იმ დროს ის ძმები კიდევ ვერ არიან თლათ ისე რა იესოს მიმართ მერე ხდება აღდგომის მერე ხდება მოკვლება აღდგომის მერე შეიცვალა ყველა ხო და დანარჩენ ძმებზე ძმებზე ჩამოთვლილია სახელები 4 სახელი იუდა იაკობი ოსია სიმონი 4-ვე ძმა ნახე 4-ის ძმის სახელი ცნობილია ყველაფერი ცხადია და რატომ და ჩვენი ინტერპრეტაციით რატომ და მიუდგეთ ამას აი მაგალითი გითხარი ობიექტური სამყარო და წამკითხველი სხვადასხვანაირები მოვლენები და წამკითხველი სხვანაირად აქ არის მთელი ამბები აი ეს ერთ-ერთი რაღაცა აბსოლუტური ჩეშმერები ჩემთვის არის ბიბლია ხო კომენტარები ყველა სწორია არის კომენტარები ერთმანეთს საწინააღმდეგო ამაში აქვს სატანა აქ არის ძლიერის და ძალიან ძლიერ მუშაობას აწარმოებს და ძალიან ესეთი იმით უნდა ვიყოთ რწმენით გამშვალური ვარ შევცდეთ ხო და ჩვენი მასალები სულწმინდა არის თუ ჩვენ ამას ტექსტზე დამოუკიდებლად ვიმუშავებთ და ჩვენთვის უცხო ენას ლექსიკონების დახმარებით შევისწავლეთ სულიწმინდა ჩვენ მოცხადება როგორ მასწავლებთ და მე გადავხედოთ ეს კომენტარებს ეს იმეებს ეს თუ ძალა არ შეუძლია ამ წიგს მაშინ რა აზრი აქვს ამის კითხოს აი ქართველი ზარმაც იმიტომ არის და მოდელთან იმიტომ დარბის მაგახ წიგს ვერ კითხულობს თუ კითხულობენ ისე ცულები კითხავს და უსვია ჩემთვის მოკლედ ხალხს არ მქონდა მელაპარაკა მასთვის რა აი მაგალითად ერთმა გუშინო მომწერა საწერე რომ მოდელების ინსტიტუტი გაუქმებულია ახლა ამას რა ველაპარაკო რა ველაპარაკო ესე გამა საერთოდ არ ცოდნია ბიბლია მე უთითე რომ ებრაელთა წერილი წაიკითხე თავიდან ბოლომდე არ ქონია წაკითხული და არა მე იონეს სახარება წაიკითხე რა და არც ის იონეს სახარება რომელია აპოკალიფსი მეახტა კაცო ის სახარება ერთი არის იონესი ორი სახარება აქვს წერი იონეს აი ესეთი ყურმოკრული ადამიანები კითხებს რატო სამერ ჯერ საგანი შეისწავლე თავიდან ბოლომდე ტექსტი, სიუჟეტი, ქრონოლოგია, ისტორია და რა ღერძი გააქთავში. მე რეკადადე ამ თეოლოგიაში პირდაპირ რომ მაჯახა თეოლოგიური კითხვა. აი ებრაელთა წელი თავიდან ბოლომდე 13-ვე წელი ეს არის მოდელი გაუქმებულია. მე ამას თავიდან ვარებდი. მოდელის ფუნქცია მანიც ის რა არის? ესე იგი ძველი ახლა არის. მოდელის ფუნქცია ქრისტემდე აუცილებელი იყო და ქრისტეს დროსაც მოდელი იყო. კეთრომას ეუბნება რომ წადი და ეჩვენე მოდელს. მოდელი ქართულ სიტყვაზე არაფერს მომასწავლებელი არ არის. ბერძნული შემოვიდა ქართულში. ეს არის გამწმენდელი. წმინდა კი არ არის მოდელი. გამწმენდელი. ეს მოვალეობა ჯერ კიდე ლევიტელებს დააკისრა მთელ აარონის თავმავლოს ლევიტელები. სამჯგუფად რო გაიყო. ლევის ეს იაკობის შვილის ლევის თავმავლები არიან ესენი. ამგაც მთელი ბიბლია მოუკვე თან იმაზე ინბოქსში. ის რაც მე 25 წელია, 40 წელია მუშაობ შენგან ერთ დღეში გაიყო. ცოტა მეტია დაფიქრება და კითხვებს ნუ დასვამ რა კროსვორდის შესავსებად. საწერია, აბა რა უნდა იცი რა ესე ეწეროს. ბიბლიაში არსა დარწერია სიტყვა სამება. არსა დარწერია. მაგრამ უღურ აწერია იქ 3-იც არის, 1-იც არის. მამა ძე სულიწმინდა ამავე დროს 1-ია. ირიბი გზით ციგნის პირველი თავშია განცხადებული. მრავლობითი ლექსიკონი. ამ ხალხმა ენას არც არაფერი არ ძის და არც ხვას უჯერებენ. მოდით შევქმნათ ჩვენი მსგავსსა და ხატის ადამიანები. თათბირი არის შიგნით, სამება თათბირობენ. ამას როგორ დაიგებს ადამიანი წმენა საჭირო? რომიტიან თავისი ბულდოზერული ცოდნით რა კარგია იცი? ესე იგი ბიბლიაში არ წერია სამება, ესე იგი სამება არ არის? ასევე ბიბლიაში არ წერია რომ მღვდელი გაუქმებულია სიტყვასიტყვით მუხლი? თელ წერილში წერია ეგ. და მღვდლის ფუნქცია თუ არ გესმისშენ, ვერც მღვდელი რატო გააუქმა იესო ქრისტემ. იმიტომ რომ ქრისტემ და მღვდლის ფუნქცია იყო შვამავლობა, ცოდვის დადასტურება, მღვდელი გამწმენდელია და რიტუალის მეშვეობით შეგნებული ადამიანი, ცოდვილი ადამიანი მიდის და იმ შესაწირავს, ყოვლად დასაწველს, ხარი მთლიანად უნდა დაიწვას, რომლის სახე, მეტაფორა, წინა სახე არის იესო ქრისტესი, ქრისტემდე. ქრისტემ რო ეს არის ნამდვილი ზვარაკი, ავიდა ჯვარზე და გაუქმდა ეგა. ის კონკრეტ საბელის ფარდა, გუშინ ხო თქვით, ზემოდან ქვემოთ გაიხა და შვამავალი საჭირო აღარ არის. ესე იგი მღვდლის ინსტიტუტი გაუქმდა და მის ადგილზე წარმოშვა სიტყვის მასწავლებლები. სახარებაში მღვდელი აღარ არის. არის მასწავლებელი, დიაკვანი. მე ბერძნული სიტყვები იქ იერარქია არის ეკლესიაში და
დიაკვანი, პრიდე, პრესვიტერი, რაღაცა, სხვა რაღაცას ნიშნავს. მას რელიგიური დატვირთვა კი არა აქვს. ტერმინებია ბერძნულად, მაგალითად, ზემოდან ხედვარი, რაღაცა ცეკურიტი რო ვიტყვით ესეცი, ეპისკოპოსი, დაგვი ეპისკოპოსი, მთავარი ხედველი. რას უყურებს? სატანა არ შევიდეს ეკლესიაში, სატანური აზრი. და არა რიტუალების ჩამტარებელი. არ არის ესეთი რამე. იესო ქრისტეს შემდგო, ეგ გაუქმდა. დოლის სტატუსი აქვს პავლეს. ვინ არის პავლე? პავლე არის მასწავლებელი, ღვთის მასწავლებელი. ევანგელისტი რა არის? ევანგელემ ახალი მოძღვრების, ახალი ამბის მიმტანი, თან სასიხარულო. პავლეს წერილები გამორიცხავს მღვდლობას. თვითონ არ არის მღვდელი. პეტრე მღვდელია. იესონდე იყო მღვდელი. იესოს დროსაც კი, როცა კეთროვანი მიუხვდა, ნახე ის ჯულის აღსრულებელია და რო შეეხო კეთრომას მარკოსთან, მერე ლუკასთანაც ათე წადით და მღვდელს ეჩვენეთ, ლევიტე წესია, წესია, ნო, რომ საზოგადოებაში იმან გითხრას, რომ შენ იცი რა უკვე გაწმენდილი ხარ. ნახეთ რა უთხრა იმან, როცა უკვე ჯვარზე გაეგრა და ჯურიდან უკვე აღდგა იესო ქრისტე, ავტომატურად ეს მოიხსნა რაღაცაჭიროა მღვდლობა. ეს კაცი მეუბნება საწერიო, მთელი ბიბლი წაგიკით, ხო? არ ძველი აღთქმა მაინცი, არც ახალი. მე მთელი 13 თავი მაგაზია. მღვდელთ მთავარი იესო ქრისტეა. ესე იგი, რა არის მღვდელი? გამწმენდელი. ვინ არის მაგარი უწმინდესი? იესო ქრისტე. რა გააკეთა მან? კაცობრიობის ცოდვებისგან გააწმინდა ადამიანები. აი ეგ არის მღვდელი. იესო ქრისტე არის მღვდელთ მთავარი. დაგისვა მე კითხვა, საწერია, აბა საწერია. მე უბრალოდ მეც გეტყვი, საწერია რომ მღვდელი არის აუცილებელი საშუალება. საწერია ძველ აღთქმაში არის გასაგებია, სწორია. მაგრამ ახალ აღთქმაში ხდება ეგა. პავლე თუ იყო მღვდელი. მღვდლობად აიყვანა მოციქულები, მოწაფეები, რომ დააგზავნა რასასწავლი საწადითო. შენ მღვდელი ხარ და წადი გაწმინდე ხალხი ეუნება? ან რიტუალები რაღაცა შე, მიდი და ამცნეთ ეს ამბავი. რა ამბავი, რაც მოისმინეს? ცათა სასწაულის შესახებ, აღდგომაზე, ცოდვის გამოსყიდვაზე. ეს არის თელი წერილები. ძალიან მარტივია, რა ვიცი, ხო? ვისაც არ უნდა გაგება და აი დაბეტონებული, აი რკინა ბეტონი რო აქვს თავში და აი მღვდელი და იცი რა არის პატრიარქი და ჩვენი პატრიარქი და პატრიარქი და ამინ და სურათებს დადებენ და აბა ეხლა იცი თუ დაწერე ისე რა არ გასო ეს პატრიარქი ადამიანია არასაჭირო ამის ესე გააკერპება და ფანატიზმის ისე შედით იმაში ფეისბუქებზე ამინ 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 რო დადებენ სურათს და ამინ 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 გაუგედურებული კაცი სურათი დევს რა რა ამინ რის ამინ ამა დააქცია ქვეყანა და რო დავწერ ობიექტურად ამ არა გააკეთა ამიტომ რო დამესხა თავზე დედა ხო არ ამომიტრიალებია გეუნები რომ ამანა გაანადგურა ქვეყანა და დაულაგო ყველანაირი სურათები არა არ უნდათ რა რა აი ჯაბასთან ყოფნა ედიკასთან ესე იგი ხალხი არის მოწამლული მან და ცოფიანი ძაღლებივით არიან რომელი მიმტევლებზე მოლაპარაკებიან ესე მე სწორი გამართული ლოგიკური ტექსტ რო დავდებ შე რატომ ლაცხავ სწორი რა ხო არ შემიგინებია არგუმენტირებულად რო ვასაბუთებ რომ ეს სწორი არ არის რატო ხდება გულზე და მეუბნები რომ წაშალე რა ესა რატო არა მაქვს სიტყვის თავისუფლება შენ თუ გაქვს მე რატო არა მაქვს გეჩხუბები მე შენ რო იძახი ამის გეუნები მე თქვი ჩემი აზრი გინდა მანდ მე ჩვენსავით ამინ მივაწერო კი მაგრამ ჩემი თავისუფლებას რატომ არც რა ღმერთმა მაჩუკა ის იყოს ჩემი გამკითხველი და შენ ხო ნუ იქნები ნახეთ როგორ მოწამლეს ხალხი და შედით სურათებზე და ნახეთ იქ რა დისკუსიები იყო მართალია მე კი არ მიმიღია მონაწილეობა მე წავიკითხე და პირველ პეში ვილაპარაკე მე ეგეთ რაღაცებში მონაწილეობას არ ვღებ. იმიტომ ინთა აპრიორი ვიცი რომ ბოსელი არის საქართველოს და ბოსელში კიდე ვინ არის ხო იცით? ვირები ტლიკებს როყრიან. იმას რა უნდა შევაგნებინო? ამიტომ ლაპარაკობ და დაკეტე რა, გინდა მოიშმინე, გინდა კისერი გიტეხია. მე კი რა პრობლემა მაქვს რო? შენ ვერ გაბედავ რომ მე მითხრე ისე არ ლაპარაკო. შენ რა უფლება გაქვს? შენ ლაპარაკო? მე გეუნები არ ლაპარაკო. მე მითქვია რომ არ ლაპარაკოს ვინმე? შენ ლაპარაკო, მეც ლაპარაკო. მე რატო არ ფრაზდები შენ რო ლაპარაკო? შენ რატო ფრაზდები? შეგეხო და იმიტომ თუ არ შეგიხო, მით უმეტეს ერთ ყურში უნდა გავუშვა და როგორ ცოფიანი ძაღლებივით არიან. თან მღვდლები კი არა, მრევლი, მრევლი, რა ასასწავლიან ამისთანაც და დღე დააწესეს. მიმტევებელის დღე. დაურეკავენ და მიმტევებოდით ერთმანეთს მიუტევოთ. რას ხალხმართსობენ? რომელ მიმტევებაზეა ლაპარაკი ხალხო, გადახედეთ საქართველოში რა ხდება. აი რიტუალები კიდე ერთი დღე. ესე იგი 364 დღე ერთმანეთს ვაგინოთ და ერთი დღე დავაწესოთ მიმტევებისა და ქრისტემ დააწესა მიმტევების დღე. საიდან არის ეს აღები? რა უნდა მიმიტევო? მოგვიტევა იესო ქრისტე. ჩვენი დაგვიბარა სიყვარული ერთმანეთის. რა აზრი აქვს და შემოსავლის წყარო არის ეკლესიაში და შემოღებული ნაკურთხი მარხვები არის და გასაგებია ეს აიხსნება ხო ორგანიზაცია როცა არის, ორგანიზაცია იზრდება ბიუროკრატიულად, წესებიც უნდა შემოვიდეს, თუ წესები მინიმუმზეა დაყვანილი, ორგანიზაცია ფინანსურადაც შეიზღუდება.
ამიტომ ახალახალი ხატები, ახალახალი რაღაცები დამატებით შემოსავალ სიძლება ეგა. მერე გასული ყუთების ჩამოლაგება საქართველოს თბილისის ქუჩებში და ჩაყარე ისინი და იქ მღვდლებიც რო გადიან და მათხოვრობენ და მერე ვიღაცამ რო დააფიქსირე ეგა და არა ეს ჩვენ არა ვარ, ცხვები მოვიდა. რა, ცხვებს აქვს უფლება გადაიცვას რაღაცა ფართო კი და იმათხოვროს. სემინარიაში ეგრე არაკეთებდნენ. როგორ გეკადრებათ? მართლმადებლობის სემინარია გონიათ ის არის? ამას აკეთებდნენ პროტესტანტები. თუ პროტესტანტები ავალებდნენ თავის სემინარიის სტუდენტებს რომ გადით და ეს რაღაცა გაიტანეთ და გაასაღეთ და გაყიდეთ. რა, მართლმადებლები ჩამორჩებიან? ამეცაც ეტყოდნენ სემინარიის ტიპებს, გადაიცვან, იცი რა, აკრიფეთ ფული, თვითონ შესაწირავია რაღაცისთვის. ეს მათხოვრობა. და რას მაიმუნობენ? სერვებს ჩვენ მოკარგებო, ცნობილი ამბავი ეგ წინააღმდეგო. როცა იქნება ამას გაუნათდება თავი მოვა თაობა, ჯერ ეს ძველი თაობა უნდა წავიდეს, საკმაო დოზით არის ძველი თაობა, ძველი კაკებეშნიკები და მენტალობა თუ არ შეიცვალა მთლიანად, ეს ინტეგრაცია ამას გააკეთებს, თუ გააკეთა თაობა მეოთხე, მეხუთე თაობა და წარმოიდგინეთ რომ ახალი თაობა არის მოსესთან ბოლოს უკვე ეს ხალხი დარჩა იქა, სრულიად ახალი თაობა და გარკვეული პერიოდით ამ ახალ თაობას რწმენა შენარჩუნებული აქვს და მერე როგორც ეს თაობა მიდის, სხვა თაობა რომ მოდის, პრობლემაც აქვს ისრაელერს, ამ საჯულებში სწორედ 400 წლიანი ისტორია გადმოცემულია როგორ ხდება მათი დაფეითება. ასე ხო არ იქნება საქართველო, თუ კარგაცდნენ ფიზიკურად, აუცილებლად მოვა თაობა, რომ აი მას აღარ მიიღებს. მაგრამ საშიროება ის არის, მანამდე თუ დემოგრაფიულად ჩვენ რაღაცა შემცირდით და გადავიყარეთ, აი რატო ვიძახი, რომ მართლმადებლობა სანამდვილეო ეს ხელს უწყობს მოსახლეობის განადგურება გადაგვარებას. თუ გადაიყრება ხალხი და გაწყდება, ვიღა მოვა მინა, თურქი მოდის, ინდოელი მოდის, ეს მრავლდება. ის თურქი მართლმადებელი კი არ არის და ის არის რაჯანდაბა თუ და მართლმადებლობა. თურქები მრავლდებიან მან და ინდოელები მრავლდებიან, ჩინელები მრავლდებიან. ნელელეს ხომ მოდის მან, რომ ეგენი შემოდიან შრომობენ ჩვენთან, არსად აღარ ისწავლება დურგლობა, ელექტროობა, ხელოსნობა, არსად არც ერთი უნივერსიტეტში აღარ ისწავლება. ეგენი დამთავრდა. ისწავლება უსაქმურობა და ქვეყანას ჭირდება ხელოსანის. ჭირდება ღებავი, ხვეტავი, დეკორატორი, ელექტრიკოსი, ცხოვრება ხომ მრავალპლანიანია. ჩვენ გჭირდება ხელოსნები ყველა სფეროში. და როცა ეს არა ყავს და ჟურნალისტები ყავს და რაღაცა უნდა შემოიყვანო გარედან. ეს არის ემიგრაცია. ქვეყანას როცა პრობლემები აქვს, იხსნის კარებს და სხვა შემოყავს. კანადამ გაუხსნა კარებს, ხელოსნებს ესენი ჭირდებათ, პროფესორები კი არ ჭირდებათ. თავისუფალ ემიგრაციის იმას რო შეავსებთ, ეგ ქულებს აგროვებს ის კაცი, რა მჭირდება მე, როგორი სპეციალობის კაცი მჭირდება, ხელოსნები და არა პროფესორები. პროფესორი კიდაც ნობელის პრემიის ლაურეატი იყოს თბილისში, აქ არ ჭირდება კანადას ეგ. ძლიერი შემოგიყვანო, მაგრამ მე რა ხარ ნობელის პრემიის ლაურეატი. შეიძლება პიცის დამტარებელი იყო მე. ასე რომ საქართველოსაც ეს პრობლემა დაუდგა. როცა შენ ქვეყანაში უკვე ვიცი რა გაბღენძილი ხარ, ყველა თაკილობს ხელოსნობას, მეზობეობას, ვიღაცამ ხოლმე იყოს ქალაქში ეგა. ვინ იქნება ესა? სხვა ხალხი შემოსული. შეიძლება კიდე იჯექი პარლამენტში და მანდაც დაპატარავდები და რო გაიზდებიან ჩინელები. უკვე პარლამენტში და წრეში წარმოიშვება თეორეტიკოსები, ისინი შევდნენ უნივერსიტეტში და ისინი მოვიდნენ სათავეში. და ესენიც მე ენასაც შეცვლიან. ასე რომ გააგრძელოს მართლმადებლობა, მეგრე გააგრძელოს. აგერ ხო ხედავ რაც აფეთქდა მართლმადებლობა, დემოგრაფიულად ჩვენ დავიკელით. რომ არ იყო აქტიური მართლმადებლობა, დემოგრაფიულად გავიზარდეთ. ხო გავიზარდეთ? 5.800.000 იყო, 6 მილიონს უკაკუნებდა 80-იანი წლების მონაცემებით. დღეს 3 მილიონიც აღარ არის ქართველი. რაღაც 30 წელიწადში. ასე რომ აღორძინდა მართლმადებლობა დემოგრაფიულად ქართველებს ავიგაცროთ. მის ადგილს ვინ იკავებს? გაიყარავენ შრომელი ხალხი გავყარეთ ჩვენ. წერლების არმია კი არ გასულა საფრანგეთში მოქალაქეების მისაღებად. თქვენ ის რომ გასულების 90% ეს არის მიწას მოწყვეტილი ხალხი, ფაბრიკა ქარხნებიდან გამოდევნილი ხალხი და ცოტა დოზით აი ეს განათლებული აი ესეთი დედები რომლებიც ოჯახს ვეღარ უდიდნენ იქა და გადავიდნენ მოსამსახურ და იმათ უჭირთ ესეთ ხალხს თორე არ უჭირს ისეთ მიწათმოქმედს და ხელოსანს ტვინი ისეთი აქვს რომ ყველა სამუშაო შეასრულებს იქ გარეთ. უჭირს უფრო პროფესორს რა. ანდრო პედაგოგი იყო რაღაცა ჩინი ქონდა გამიგე და როგორ უჭირს სპეციის დატარება აქ ან ვეღარ გადაეწყო რა, ამბიცია შელახული აქ. უჭირს მძღოლობაც. რომელი ქართველი პროფესორი დაждდება ახლა საქალაქო ავტობუსზე აქა. შენი პროფესორობა საქართველოსში შეერიგდები. ამიტომ აქ საქართველოს რომელიმე ყოფილი პროფესორი ან ყოფილი თქვა მწერალი ავტობუსზე დაждდება და გაატარებს. ხო მე რო სად გამოყოს თავი საქართველოსში? მუშაობა უთხდება, არაფერი არ შეუძლია. კარტოფილს ეგ ვერ გათვლის რომ დაიწყოს. პიცის დატარებაც მაგარ გაუტყდება. აი და როგორ თავი ხომ უნდა მოიწონოს Facebook-ზე? ეს არ არის ესე ქრისტიანული და ყველა სამსახური არის ღვთაებრივი. კიდე მეზობე იყო. თავარია ანაზღაურება გაქვს ადამიანური, რა თქმა უნდა კი. ელექტრიკოსი ორი დღე იმუშავა $5000 ჩაიდო ჯიბეს წავა. მაჩვენეთ პროფესორი როგორ არის საზღვარგარეთ. ასე რომ საქართველოსთან არც მწერლები გამოქცეულან, არც მხატვრები ემიგრაციაში. ერთი შეიძლება ეტიტყნდეს სადღაც რაღაცას და შეერიგდებოდეს. ძირითადად გადასახლე ვინ წავიდა ემიგრაციაში და ვისაც ეს ამბიციები არ აქვს, უნდა გითხრათ რომ არის ესეთ ხალხი რომ კარგად არის.
აი ვისაც პრობლემა ტვინში არ აქვს, ის დასავლეთში ცხოვრობს. ვისაც ამბიცია აქვს, იცი რა, რა ხარდაქ ცხვენია შენი სპეციალობის და ყველასა მე ეს დავამთავრე. შენ მირცხვენია შენისა. კი დასავლა, არ შეიძლება იყოს ენკალი და კაი განათლებულიყო. რატომ არ შეიძლება? თავისუფალ დროს კითხულობ ციგნებს, საუბრობ და თავისუფალ ლექციებს ესწრები. რა ჯობია მაგას განათლებული ზენკალი, ქრისტიანი ზენკალი? რატომ არის სამარცხვინო პროფესიები ამიხსენები? არსად ერთი უნივერსიტეტი არ არის თბილისში, რომ გამოდიოდეს თურგალი, ხელოსანი, ყველა თავისუფლის ისწავლა. და რაც ისწავლა უნივერსიტეტში, ის დიპლომი არ ფიჩარატკია. მოსაჩვენებლად ხალხს ააფარო, ესა რა ეშ მაკატკინდა. მაკაცი შენ არ აკავს, მეგობარი შენ არ აკავს, გაგჩიტოს და როგორღაც პარტიაში შეკტენოს იქა, თო დავამთავრე იურიდიული. ან ჩაგაბაროს რაღაცა უწყებაში, რაღაცა სკამზე დაჭდე და ფული აკეთო. სად არის დაწესებულება, სადაც ლიცენზირებული ესე ხელოსნები გამოდიან? ქვეყანას რატო არ აქება? ე ჟურნალისტები რო გამოაწყვეს ყველა ბოზანდარა, დაძდებენ ერთმანეთს ჟურნალისტის მოვლენებას, საკმილო იპოვო სადმე, საკმილო ვინა ვინდავიჭირო, ვინ არის ჩემი მსხვერპლი? აი სანამ ეს სპეციალობები ნოლზე არ დავა ჩვენთან, ჩვენ ქვეყანას არაფერი არ შეიძლება. ჩვენ გვჭირდება ზეინგლები, ხელოსნები, შემდუღებლები, ჩვენ ეს ხალხი გვჭირდება. პროფესიონალი ვიჯე, თორე შემოგვესება სხვა. ისინი ამთავრე, იმათ არ აქვს ამბიციები. ისინი აშენებენ სახლებს. დიდი გადასარევი ხალხი ეგ არ ამყავს, მიცე მუშა ისევ თურქეთს მირჩევნია თურქ მუშას გერმანელი. ეგ პოზიცია მაგრამ ყველამ და იაპონელი, მაგრამ ეგენი ჩამოვლენ მანდა და 200 ლარზე იმუშავებენ. თუ შემოვიდა იაპონური კომპანია თავის მუშებს მოიყვანს, ქართულს როგორ აიყვანს არ გამაგიჟო. არფელი არ იცი და თანასწავლე დურგლები რომ მოგვევლინენ იმის გამო რომ სამსახური აღარ არის და ყველამ დაიწყო დურგლობა. ზოგზოგიერთ აქსაობს საწყლებით, მაგრამ შენი ამბიცია არ გაწუხებს? ბედნიერი ხარ, რომ უცატრიალებ, გახარებული ხარ, რომ ადამიანებს ემსახურები? ქრისტეს გარშე არ ხდება სიხარული. არა და ესეც კარგი ის არის, ხო, ადამიანს ემსახურები, ერთი ადგილი და მეორეზე მიქხავს. რა არის ამაში დამამცირებელი? ქურდობა სარჯობია, ბოზობა სარჯობია. შენი ტრანსპორტით ადამიანს ემსახურები, აეროპორტიდან რომ ჩამოვა, მოიყვანიქაც, აიყვანიქა, ხო და თუ ამაზე კარგი ანაზღაურება ისეთი რომ ოჯახს გაუძღები, ამას რაჯობია? თან განათლებული რო ხარ, ზეგნი წაკითხული გაქვს. რა არის სამარცხვინო? საქართველოსში კიდე ეგ არის, აი სამარცხვინო პროფესიები არსებობს. ამიტომ მიეცალა ხალხი ჟურნალისტობა, ტელევიზია, გაახსნეს ეს სოკოებივით და დაიყენეს წვერები და სულელური კითხვები, სულელური პასუხები. ვინ აფინანსებს სამართკაცო ესე დაგვაქცევს ქვეყანა ჩვენ? დაიქცევა ხალხი და გაიქცევა და ხო გაიქცა? შრომელი თუ ვინმე რაღაცას ფოხიალო და გაიქცა. ლევან ბერძენიშვილი ამერიკაში ვერ ცხოვრობს ერთი დღე. რა უნდა გააკეთოს სამანი? თომას მაზემ დაუჯდება და ამერიკელებს მოუყვება? ვის რა შემაკათუნდა ეგა? შიერი მოკდება, შიერი. ამიტომ ეგეთი ხალხს რა უნდა იცი? ევროპა, აქ ევროპა. ევროპაში ვართ. და რა კარგია? დამიმტკიცოს ლევან ბერძენიშვილმა შეუძლია საზღვარგარე ცხოვრება. მაისაშვილმა ვერ დაგიმტკიცოს. სააკაშვილმა ვერ დაგიმტკიცოს. გამორბის ყველა მანდეთ, იცი, ვერ უძლებენ, იცი ამას, იმიტომ რომ ამბიციები აქვს. ამად გონეთ ეხა ფილოლოგიის პროფესორია თბილისში, ჰარვარდში მისცემენ მაგინეებს. ვის რა შემაკათუნდა შენი რაღაცა ციცულელეები? რა ხო ჩააბარეს სააკაშვილს ამერიკაში? ისა რა ლექციები უნდა წაიკითხოს სააკაშვილმა? ცალელი თავი აქვს. წაიკითხავს მარქსიზმ-ლენინიზმს, აღზრდის სტალინელებს მანდა. ხო ვერ გაუძლო. ქართველს იმიტომ უჭირს რა გადაადგილება. ყველაზე მეტად უჭირს ვინც განათლება მიიღოს საქართველოსი ძინწკლებში. განათლება კი არა, დაბნელება. არაფერს ვერ აკეთებს. აი სტრესირებულია რა. აი ეს ამბიცია რო ჩუტავს ჩვენ ქვეყანას და თანდათან მანდ უფრო კარგად არიან სომხები, აზერბაიჯანელი, ესენი არ თაკილებენ მიწაზე მუშაობას, ხელოსნობას, პარკმახერობას. მე არ მახსოვს საქართველოს მიტინგი მოეწყოს სოციალურ ეკონომიკური აი ესე გაუმჯობესების თვალსაზრისით, რომ ხელფასების მომატებაზე მიტინგი ერთი. თქვენი გახსოვთ? მე არ მახსოვს. სამაგეროდ ღირსება, ღირსებას გვართმევენ, უკან ცოცხებს გვიკეთებენ. ხალხო, გამოვიდეთ. ჩვენი ღირსება შელახეს. ღირსება შელახული არ არის, რომ ხელფასი 200 ლარი გაქვს. შელახული არ არის ღირსება, რომ პენსია 180 ლარია. ეს სამათხოვროდ უნდა ეწეროს მოკდი, მალე ჩაძაღდი. 180 ლარიან კუპიურს უნდა მიეწეროს, მალე ჩაძაღდი. აბა რა არის ეგ? წამას ვეყიდი ლუს ადამიანს. მოხუცებული წამას ექვემდებარება? ჭირდება რა, რა ქნას? ბარღამ დახოც ეს ხალხი. და სამაგეროდ გამოდიან და პატრიოტობენ. ერთ-ერთი პატრიოტობა ჩვენმა მოწაფემა ხო ვიხადაგა პატრიოტობა და მეუნება საბა ბოსელში დაბრუნდიო. თვითონ არის გაუბედურებული იქადა. ეხლა მე მიწევს იქა რა, ადგილს დამითმობ მან და ჩამოვიდე თუ ნათელაშვი შევეტენო იქ ამ. შენ თუ შეგიძლია აქ მუშაობა? 100%-ით გეტყვის რომ მასეთი პოეტები აქ ვერ იმუშავებენ. 10000-ჯერ გავიმეორებ ამას. მართლმადიდებლობა ხელს უწყობს მოსახლეობის გაწყვეტას დემოგრაფიულად. თუ დროზე არ გადააგდეს ეს გაგრძელდა, შეიძლება ახალთაობამ ვერ მოასწროს მოსვლა.